28 ივლისს ახალი საქართველოს უნივერსიტეტში გაიმართა კავკასიური ფილოსოფიისა და თეოლოგიის სამეცნიერო კვლევითი არქივის ახალი გამოცემის ჟან გრონდენი რელიგიის ფილოსოფია პრეზენტაცია. წიგნი ფრანგულიდან თარგმნა უნივერსიტეტის პროფესორმა დოდო ლაბუჩიძე ხოფერიამ. პრეზენტაციაზე მთარგმნელმა დამსწრეებს გააცნო ჟან გრონდენის რელიგიის ფილოსოფიის კონცეფცია, ხოლო წიგნის მნიშვნელობის შესახებ ისაუბრეს ახალი საქართველოს უნივერსიტეტის რექტორმა მიტროპოლიტმა გრიგოლმა და კავკასიური ფილოსოფიისა და თეოლოგიის სამეცნიერო კვლევითი არქივის დირექტორმა პროფესორმა თენგიზ ირემაძემ. ჩვენს უნივერსიტეტში, ახალი საქართველოს უნივერსიტეტში გაიმართა პრეზენტაცია წიგნისა რელიგიის ფილოსოფია, რომლის ავტორიც ვრცანდება კანადელი ფილოსოფოსი ჟან გრონდენი, ხოლო წიგნი თარგმნა ქალბატონმა დოდო ლაბუჩიძემ. და ეს ლიტერატურა მოგეხსენებათ ძალიან მოთხოვნადი და ძალიან საჭირო არის იმის გათვალისწინებით, რომ ესეთი მებრძოლი ათეიზმის ხანგრძლივი პერიოდის შემდგომ, როდესაც ანტირელიგიური პროპაგანდა ძალიან მძაფრად მიმდინარეობდა, დღეს ძალიან გვჭირდება ჰაერივით გვესაჭიროება მსგავსი ტიპის ლიტერატურა, რომელიც ადამიანებს და განსაკუთრებით სპეციალისტებს დაეხმარება იმის გარკვევაში, თუ რა არის რელიგია. და მსგავსი გამოცემების გარეშე, ძალიან სერიოზული კვლევების გარეშე, რა თქმა უნდა, რთული იქნება იმ წარსულის, იმ ნაკვალევის გადალახვა და დაძლევა, რომლის ქვეშაც, რომლის გავლენაშიც ჯერ კიდევ იმყოფება ჩვენი საზოგადოება. მე მადლობ ღმერთს, რომ დღეს ეს მოხდა და თვით წიგნიც, მისი თარგმანის ბრწყინვალედ შესრულებული თარგმანი დაეხმარება ჩვენს მკითხველს და განსაკუთრებით სპეციალისტებს, რომლებიც ამ თემით არიან დაინტერესებული, მათ აღქმაში და მათი ჰორიზონტის ამიმართულებით გაფართოებაში. ღმერთმა დალოცოს ყოველი ადამიანი, ვინც ხელი შეუწყო ამ წიგნის გამოცემას, დაწყებული მთარგმნელიდან და რა თქმა უნდა გამომცემლით დამთავრებული. სიამოვნებით მინდა აღნიშნო, რომ ახალი საქართველოს უნივერსიტეტში დღეს ჩვენ წარმოადგენთ თანამედროვე ფილოსოფოსის, მონრეალის უნივერსიტეტის პროფესორის ჟან გრონდენის ნაშრომის რელიგიის ფილოსოფია ქართულ ენოვანი თარგმანი. ჟან გრონდენი გახლავთ თანამედროვე ფილოსოფიური ჰერმენევტიკის ერთ-ერთი თვალსაჩინო და შეიძლება ითქვას წამყვანი წარმომადგენელი. ფილოსოფიური ჰერმენევტიკის კვლევითი მეთოდიკი გვესახება რელიგიის აზრისის, რელიგიის არსის მეთოდოლოგიური კვლევის უმთავრეს პირობად. პრეზენტაციას ესწრებოდნენ ახალი საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტები და ფოთისა და ხობის ეპარქიის სასულიერო პირები.